გამარჯობა მეგობრებო, ვირჩევთ ტორტებს. კამილას საყვარელი ტორტებია რა ლამაზია, მესამე. ძალიან ლამაზი. ო-ო, ვიღაცას დავიწყე ზემოდან კრემი, თორე არა უშავდა, ჰა. მერვე. No. წარმატებებს გისურვებ შემდეგში, უკეთეს ტორტებში. შეიძლება მეოთხეზე ლამაზია. ვაუ, ეს ძალიან გემრიელია ოღონდ მართლა. მეხუთეზე თუ მეორეზე? მეორეზე დავაყენებდი მე. მეც. ვაუ! რა ლამაზია, დაბადების დღეზე ძალიან მაგარია. პირველზე ხო არა? კი, პირველზე მართლა პირველზე ყველაზე კარგი კარგი იყო. Happy birthday to you. შოკოლადის ტორტები ხო არ გიყვარს? აბა მოდი ახლა სამი დარჩა და კარგად დავფიქრდე. პირველზე უნდა my God! აბა საიდან ვიცოდით? მალე ჩემი დაბადების დღეა ისედაც. ვაუ! ძალიან მაგარია. და ბოლოს იქნება ესეც კარგია, თუმცა უფრო კაცურია. დაჟე ბიჭური კი არა, კაცურია უფრო. აბა, მოგეწონა? აქედან რომელი უფრო მოგეწონა? ყველაზე ძალიან მომეწონა. ყველაზე ძალიან მომეწონა მეექვსეზე რო დგას ციფრით ორიანი, კიდე მეშვიდეზე რო დგას, მეოთხეზე, მეორეზე, პირველზე და მესამეზე. კაი. აბა თქვენ რომელი მოგეწონათ დაწერეთ კომენტარებში აუცილებლად და 500 ლაიქი და მეორე ნაწილი აუცილებლად დროებით. პაკა.